შემდეგი თქვენს წინაშე წარდგება ქუთაისის გუნდი სკვაზნიაკი. ჩვენმა გუნდმა წინა თამაში ძალიან მაგრად ითამაშა და ახლა ჩვენ იგივეს გავიმეორებთ. ჩვენმა გუნდმა წინა თამაში ძალიან მაგრად ითამაშა და ახლა ჩვენ იგივეს გავიმეორებთ. მაშასე მოგესალმებათ გუნდის კვასნიაკი. ძალიან მაგარი ქალაქი არის თბილისი, ჩამოვედი თუ არა გოგონა გავიცანი, სხვათა შორის დაცვის პოლიციის თანამშრომელი აღმოჩნდა, ნუ თავიდან ცოტა უკარება ჩანდა, მაგრამ მაინც უპოვეს სუსტი წერტილი. აკუცე ნიკაპზე? ნუ არ დამნებდა პიკაპზე. დათო, მომილოცე, მუშაობა დავიწყე. ვაჰ, გილოცავ რა სფეროში? ატმოსფეროში. გიოცოლი მოვიყვანე. ვაჰ, გილოცავ და ბავშვს ელოდები? არა. რა ელოდები? გიო, ხო იცი რომ ძალიან მიყვარხარ და ცხოვრების განმავლობაში არასოდეს არ გაეკარო ნარკოტიკულ საშუალებებს. არ მომწიო, აშიში. ნუ საშიშია, საშიში. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოსი ყოველი მეორე ბიჭი ვაჟიშვილია. ახა ვაჟიშვილი რანაირი თქვა მე ახლა. რაგინა შეიძლება რადგან ქალებში არავა ნაყოფი მაგითო მეუბნები მაგას ხო? კაი ბიჭო დამშვიდი. ხო დამშვიდი კაი 27 წლის ბიჭი ვარ. ისი ხარ ახლა შე? დამშვიდი. ხო იცინეთ რა კაია? ხო. ვინც ითმეს ის იგებსო. რა მეტყობა მოგებულის. აი და ისე გიორგი ქალზე გამახსენდა და ძალიან მაგარი ქალი არის კიმ კარდაშიანი, აი სახელიც როგორი სექსუალური აქვს. ხო, მართალი ხარ, ძალიან კარგი ქალი არის კიმ კარდაშიანი, მაგრამ მოდი არ გვინდა მასზე ლაპარაკი. აბა რა უქნათ? ვიფიქროთ. ვიფიქროთ. ძალიან მომწონს გიორგი როგორც გავართ, აი მართლა ძალიან მომწონს. უბრალოდ სცენარის ფურცელი რომ მოგეცი, აქ ფურცელი ამოიღე და მისამებლობა გავაგზელოთ. ხო, ის რაღაც 4-5-ზე რო იყო ნაწერი, საკანცელარიაში რო ვიყიდეთ. ხო, აი ეგ ჭირდებაო, ეგო, შემინახეო. ეგ ჭირდება რომ ეგ ფურცელი მინდა რომ მისამებლობა გავაგზელოთ. ხო, აბა, ხო, მაგ ფურცელს გარეშე რას გავაგზელებთ მისამებლობას? მერე ბრატ. ზუსტად მახსოვს რომ დიდ დიღომში მოგეცი ეგ ფურცელი. ხო და ისიც გემახსოვრება ქარის მოტანილს, ქარი წაიღებსო. ეგი მე კი არ ვიტყვი, ეგ ზევი თქვეს. ანუ რას გულისხმობ? დავკარგე სცენარის ფურცელი. რა ქენი ბიჭო? დავკარგე დათო სცენარის ფურცელი. დავკარგე სცენარის ფურცელი. დავკარგე სცენარის ფურცელი. დავკარგე სცენარის ფურცელი. მოდი, ახლა მე შენ არ გეტყვი გიო მაგაზი, არაფერს გიო. მართლა? რა გატყობე ბაბა? კაია. ადამიანები ვარ გიო, ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, ხარაღაცას დაკარგავ, ხარაღაცას იპოვ. ეს ჩეულებ. შენ ბიჭო გიჟი ხო არ ახა? ერთხელ და სამუდამოდ აიმახსოვრე რომ ბავშვი აღარ ახარ, შენ ხარ კაცი. არა და კიდევ ასჯერ არა, ეს შენ ხარ კაცი. ძალიან გთხო, თუ კი აქ ვინმე კაცია, ეს შენ ხარ. No. No. This is a humanity boys. ზება, ეს ოპტინენი ხაპტირა. სირეკ კოჩი. კარგი, გასაგებია, ძალიან გთხოვ. გიორგი, ნუ მიყოლიებ და რაიმე ხუმრობა დაწერე. კარგი, დავწერ ახლავე. კაცი. არა, შენ ხარ კაცი. გიორგი, ძალიან გთხოვ. აგერ წყალი გამომართვი, დალიე, დამშვიდი და ხუმრობა დაწერე. მოიცა. წეხან მეჩხუბებოდი ძმაო. შენი მედი არ უნდა მქონდესო და ამ წყალს რომ აძლევ ახლა ძმაო, აქ რამე არის? გარეული? არა. შინაური? ანუ დაწერეო და დავწერე მეც ახლა. გიორგი ძალიან ხო მოიშო მაიმონობას და რამე ხუმრობა დაწერე. კარგი, დავწერე ახლა. რამდენი მაქვს დრო? 5 წამი. დრო არ მეყოვეჭე. კარგი, რა ძმაო, ნახევარ ფინალს ვთამაშობ. ფინალში გადასვლა არ გინახო იცი რა მაგარ გუნდებს ვთამაშებთ? მაგალითად გურიის გუნდი. მართლა? რა გატყუებს ამა?
რამაგარია, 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 გაკეთე, იცი? ზამა? მაგარი ხარ. ეგ იგი ხარ ხო შოუ, შოუ კონცერტია, ელემენტები, რომელიც აგერ შოუ, შოუ ელემენტები ჩატარდა კონცერტი. მაგარია, მაგარია. აუ, მე მგონი სალაპარაკო თემა გამოგველი. კიდე ეგაც? ხო. სალამანაკე თემა გამოგველი, მე კიდე გოგოსთან ერთად რა ვარ, სალაპარაკო თემა გამოგველი, შოუ. რა ძაღლია ბიჭო ლაპლადორი? აბა ბიჭო, ერთადერთი ძაღლია ფერებს რო არჩევს. მაგალია, მაგალე. და ბოლოს, ჩვენი გამოსვლა გვინდა დავასრულოთ ქუთაისელი ბიჭის სიტყვებით. მე და გიორგი სახლა ისეთი ძმაკაცობა გვაქვს, მე სახში რო ავიყო, ამას შეუძლია ჩემ ოჯახს შევიდეს, მაცივარი გამოაღოს და ჯამოს რაც უნდა, არა პრობლემა. დიდი მადლობა თქვენს წინაშე იყო გუნდის ვაზნიაკი. გუნდის ვაზნიაკი გაწეული დახმარებისთვის მადლობას უხდის ხორცპროდუქტების კომპანია კულინარს და ბატონ გურამ შალამბერიძეს.